Tirtha Amisata, Datsisata, Datsbrindisa, Subisata, Amis, Magadam. Yes. Hedam Chenda, Sautsam Groshi, Vitsas, Horeba, Asats Telem, Tepsov Yoshi, Chess, Bishop Mistin, Patsaka Peloshi. Taras, he said Pazashi, Shevet, Rom, Vertsamo, Vigen. Horeba, he said, Vili, he said, Comfortuli Gafta, Volo Dros, Rom, Erapis, Vertsamo, Edina, Rom, Sheyeluda, he said, Dam Pavaduli. Da. Ველაზემ თავად ის არის რომ ჩვენ ძალიან ხშირად ქრისტიანობა ესე სწავლის ძალიან ხშირად ვამბობდი ჩვენს მოწვევებში სულესია რომ თუ ადამიანი განლაღდება მაშინ ის გადაეშვება ცოდვების მორევში ის გახდება ცხოველი ცხოველური ინსტინქტებით იცხოვრებს არაფერი წმინდა მას არ ექნება და რაღაც მიბლიოდით ამისკენ იარა დავედით კიდევაც და კაცობრიობა ჩვენ ხედავდით რომ კიდევ იმეორებ ლამის მომერ პირველ კეთილ საქმედ გამოცხადდა ჰომოსექსუალიზმი ძმანო და და ჩვენ ყველა გაგვირებული ვიყავით რა უნდა იყოს შემდეგ რა უნდა იყოს შემდეგ და ვიცოდით აუყრელანი ვამბობდით სასულიერო პირები მართლმადიდებლები რომ ეს ასე არ დაჭდება დარჩება დაუჟება დარჩება არცეთი მთელი კაცობრიობა და აი ზუსტად სრულიად აი ესე მოხდა და მთელი კაცობრიობა ეხლა იმყოფება დიდ განსაცდელში. ჩვენთვის უმთავრესი რა არის? ჩვენთვის უმთავრესი არის რომ ცოდვის მორევში არ გადავეშვათ და აი ეს ცოდვის მორევში გადაშვება ეს ცოდვა რო აკარგვინებს ადამიანს სიყვარულს. ეს არის მთავარი დედამიწაზე მამოძრავებელი ძალა არის სიყვარული, სიყვარული ღვთისა, სიყვარული სამშობლოსი, სიყვარული მოყვასისა, სიყვარული ნათესავისა, სიყვარული შვილებისა. და როცა ჩვენ ცოდვილად ვცხოვრობ, იკეტება ეს წყარო და ერთმანეთის ზიზღი, ეგოიზმის აჭუჩი ვიკეტებით ძმანო და დამო და მე უბემური ცხოვრება მინდს. აი ესე მიდიოდა კაცობრიობის ცხოვრება და მეთმა შეაჩერა. ნახოთ ახლა რა იქნება, როგორ იქნება. შეინანებს ადამიანები თუ არ შეინანებენ, მე იმის მიხედვით იქნება მომავალი ცხოვრებაც. მაგრამ ძალიან აშკარად ჩანს რომ ну могле ту არ შეინანა კაცობრიობა ეს ყველაფერი დაჩქარდება ჩვენ ვიცით ეს წინასწარმეტყველებებიდან წმინდა წერილიდან და წავალ აპოკალიფსური მოვლენები ისე რომ მე მგონი ეს ვირუსი კორონასი მოგვენატრება ისეთი ვირუსები და ისეთი ამბები იქნება შემდგომ ნუ ეს უნდა მოხდეს კაცობრიობის ისტორიაში საბოლოოდ მაინც უნდა მოხდეს და აი ნახოთ ახლა იქნება თუ მერე იქნება ეს გააჩნია ჩვენ სინანულზეა დამოკიდებული. ახლა ზოგი ამბობს რომ აი უკვე ანტიქრისტეო ამბობენ რომ უკვე ცოცხალია დაიბადა გაის გაზნილიცა და ასე შემდეგ ათასი ამბავი წავიდა თქვენ ჭორები თუ ნამდვილი ამბავი ამას გავიგებთ ალბათ მომავალში. ძალიან ბევრჯერ კი შეცდნენ იცით თქვენ, აცხადებდნენ რომ მოვიდა მესია, მაგრამ არ იყო ასე. ახლა არის დაწყებული ესე თითქოს ამბობენ მოსია, მოვიდა მესია, ხედავ ჩვენ Facebook-ში კითხულობ ყველაფერს. სინამდვილეში ეს რა თქმა უნდა იქნება ანტიქრისტე და მე უბრალოდ მითხრა თქვა თუ გამოჩნდა ეს ანტიქრისტე და გამოაჩინეს შვილი და იტყვიან აი დაიბადა მაშინ ერთი მის გამოფებამდე ერთი 30 წელი კიდევ დარჩა. თუ ესეც თუ გამოჩნდა 12 წლისა ის მიემსგავსება მაცხოვარს, ყველაფერში მაცხოვარი ხო გამოჩნდა 12 წლის გასო. შევიდა ტაძარში.
და 12 წლისა მაშინ 18 წელი გამეფებამდე, თუ 20 წლის გამოჩნდა მაშინ აგენ 10 წელი დარჩება გამეფებამდე. მოკლედ წლები კიდევ არის, რომ ანტიქრისტეს სრულ მეუფებამდე დარჩენია. ნახოთ რა იქნება, როგორ იქნება, მაგრამ თუ ეს სიცრუეა, თუ გაცხოვრება შეინანებს, მაშინ ცხოვრება ისევ გაგრძელდება. თუ რას ვიზამთ, ცხოვრება რომ გაგრძელდება, ამის შესახებ მე კადაგების ბოლოს გეტყვით, ეხლა მინდა რომ ერთ საკითხს შევეხო, იმიტომ რომ არ მინდოდა, მაგრამ იძულებული ვარ შევეხოთ. თქვენ იცით დეკანოზი ჭიღლაძე ილია, მე კიდე გიმეორებ, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ და ყველას, მათ შორის დეკანოსაც, ნუშურებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, მიტყანს, სიცოცხლეს და უპირველეს ყოვლისა ჭეშმარიტ მართლმადიდებლურ პლატფორმაზე დადგომას ძმანო და დავა. მაგრამ არ აღვსნათ ის, რაც მან თქვა, არ შეიძლება, იმიტომ რომ მან გამოაცხადა, რომ სერაპინ როუზი, რომელსაც ჩვენ ვხადაგებ, თითქოს და რო არ დაპყოლდეს ვინმე, ვინც არ იცის ეს საკითხი კარგად, სერაპინ როუზი თითქოს არის განხეთქილებაში მყოფი იყო და მისი სიტყვა არ დაიჯერება და ასე შემდეგ და მიწასთან გაასწორა სოფლიოს თანამედროვე მართლმადიდებელი სოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ასკეტი და უდიდესი, ესე იგი უდიდესი მამა, რომლის ქადაგებებითაც უამრავი კათოლიკე, უამრავი პროტესტანტი, უამრავი ათეისტი მოიქცა ძმანო და დავა. ეხლა გახსოვთ მე ადრე გითხარით თქვენ, რომ ადრე გითხარით თქვენ, რომ ფროიდი, ისა ფროიდი კი არა, ისა ალექსანდრე შმემანი, ეს იყო ძალიან ერუდირებული, უგანათლებულესი, გონება ძალიან უჭრი და განათლებული კაცი ძმანო და დავა, მაგრამ იყო, როგორ გითხრათ, ესე იგი რეფორმატორი იყო პრაქტიკულად, ეს იყო ლიბერალური მთელი, რომელსაც საშინელი აზრები ჰქონდა ეკლესიის წინააღმდეგ. საშინელება აქვს ესე იგი შმემანის აზროვნება და მე გითხარი თქვენ, რომ დაიწყო შმემანის გამოცემა, შმემანის წიგნების ქადაგება, შმემანის ქადაგება, რომ ის არის ნამდვილი ეკლესიის მამა და გაფრთხილებდი და ნამდვილად. აი ახლა ამ ლიბერალმა სამდროებამ დროშა აფრია, ესე იგი ალექსანდრე შმემანის დროშა აფრია თვითონ. აი ახლა მე მინდა ზუსტად გაჩვენო თქვენ, რომ ჯერ ერთი ყოველთვის მინდოდა უდიდეს მადლობა გადამეხადა და ეხა ვისარგებლე, მე ვაპირებდი როგორც კი ამ წიგნს ისე შევეხედოდი, დიდი მადლობა გადამეხადა თავარ რედაქტორისთვის ამ წიგნის, სერაფიმ როუზის ცხოვრება და შრომები, დეკანოსი მაქსიმე ჭატურიას. იცით თქვენ, რომ ის არის წინამძღვარი ჩუღურეთის წმინდა ნიკოლოზის ტაძრისა. მისგან არის ეს ყველაფერი, მან გააკეთა ეს უდიდესი შრომა, ისთვისაც უდიდეს მადლობას მოახსენებ მამა მაქსიმეს და არაჩვეულებრივად მეთარგმნა ინგლისურიდან ქალბატონ ტატიანა ცომაიას. მიხსენიებ ისეთი რამ დაგვიკეთა ამ ქალბატონმა და ისე კარგად თარგმნა ეს წიგნი და ისეთ საუნჯე ჩაგვიდო ხელში, რომ არ შეიძლება არ მადლიერების გრძნობით არ გავუშალოთ და არ მოიხსენიოთ ეს ადამიანი ლოცვებში ძმანო და დავა. ესე იგი ჯერ უკვე აქედან ჩანს, რომ დეკანოს მაქსიმე ჭატურიას მიერ გამოცემული ეს წიგნი, რა თქმა უნდა, ის არ გამოცემდა ვინმე განხეთქილების მყოფი ბერის ცხოვრებას, აქედან ჩანს. თან აქ არის, რომ ამ წიგნის გამოცემაში მეუფე ანდრიას, ესე იგი გორისა და ატენის მიტროპოლიტის დაქვემდებარებაში მონასტრები ეხმარებოდნენ, დედათა და მამათა მონასტრები, უკვე აქედან ჩანს, რომ სიცრუეს ლაპარაკობს დეკანოზ როიცოდე თქვენ. კიდე ვიქიდან მტკიცდება, რომ მას არ ესმის ერთი საკითხი, ეს მაგათი ესე ჯერათ, რომ ეს იყო, ესე იგი სერაფიმ როუზი ემიგრაციული რუსული ეკლესიის წარმომადგენელი და ვითომ განხეთქილებაში. სინამდვილეში რუსული ეკლესია რევოლუციის დროს გაიყო ძმანო და დავა, მათ თქვენს, ჩვენ დავრჩებით აქეთ, თქვენ მიდიხართ მიდი, თქვენ ყავდეთ მიტროპოლიტი თქვენი, ჩვენ გვეყოლება პატრიარქი.
და ასე მშვიდობიანი და მოვადრო და შევლინდებითო და მართლაც მოვადრო და გავერთიანდებითო და მართლაც ესე ამას იმიტომ ლაპარაკობ რომ არანაირი განხეთქილებაში არ ყოფილა სერაფიმ როუზი რატომ წარმოაჩინა ხა ჭიღლაძე ძმაო და დანო და რატომ თქვა რომ ეს იყო ესე იგი ვითომ სქიზმაში მყოფი სერაფიმ როუზი იმიტომ ძმაო და დანო ნახეთ აი ხა მე გადავშინე 480 ბერს და წაგიკითხავ როგორ ამხელს შმემას ძმანო და დანო სერაფიმ როუზი აი ამიტომ უნდა რომ წარმოაჩინონ თითქოს ეს არის ძმანო და დანო სქიზმაში მყოფი და აი სულ პატარა ამონ არის წაგიკითხავ შმემას აქ ბევრი წიგნი დაწერილი მათ შორის შესავალი ლიტურგიულ ღვთისმეტყველებაში აი რა ასწავლებს სერაფიმ როუზი იმ მართმადებელ ავტორთა პოზიციას უარყოფდა შმემანიო, რომელთა შეხედულებითაც ძალიან მნიშვნელოვან რამეს ვკითხულობ. თვითსახურების მთელი ისტორია ღვთით დადგენილი და განგებით განსაზღვრული იყო. პროტესტანტი, ზოგიერთი თანამედროვე კათოლიკე მეცნიერის მსგავსად, შმემანი ეჭვ ქვეშ აყენებდა კონსტანტინეს ეპოქის დასაწყისში მომხდარ ცვლილებებს და ამ ცვლილებებს ამავე ღვთისმოსავლის გამოხატულების ახალ ფორმებად კი არა ღვთისმსახურების სხვაგვარ გააზრება და ადრექრისტიანული ხანის ლიტურგიული სულისა და ფორმების გაურკვევლად მიიჩნევდა. ანუ ჩვენი ლიტურგია ძმანო და დანო. იმიტომ რომ ეს ყველაფერი იოანე ოქროპირის ბასილი დიდის წირვები ძმანო და დანო ზუსტად მაგ დროს მოხდა და აი ესე იგი ამას მიიჩნევდა გაურკვევლად წარმოიდგინე. შმემა, რომელიც ჩვენ ლიტურგია ძმანო და დანო მიიჩნევს და გაუკუღმართება და სულ ამბობდა რეფორმები ჩავატარეთ, იმიტომ გვირიან ეხა შემცვალოზიარება ვითომ და ძველი წესი არსებობდა, ჩვენ რააც ახალ წელს მივდებთ, ეს შმემანის აზრები აქვს ძმანო და დანო. იმიტომ აფრია შმემანის დროშა და წარმოიდგინეთ, რომ ესე იგი როგორ ეს ისება სერაფიმ როუზი და ეს უდიდესი ავტორიტეტი, რომელიც რა შედარება შმემასა და სერაფიმ როუზი, როგორც სადა დედამიწა ის გინდა ინტელექტუალურად, გინდა განათლებით, გინდა წიგნებით, ყველაფრით და რაც თავი ამას ასკეტური გარემოში ცხოვრობდა სერაფიმ და არანაირი ასკეტიზმი არ გააჩნდა იმას შმემას მანო და დანო. აი ნუ ახლა რო აღარ გავიძებ ეს სიტყვა, იმიტომ რომ უნდა დავასრულო ჩვენი გადაგება ისევ იმ საკითხთან დაკავშირებით ძმანო და დანო. ამიტომ მე ახლა მოვადრო და სხვა დროსაც წავიკითხავ ამ წიგნიდან ძმანო და დანო. ასევე სხვა ღვთლები, რომლებიცაც ჩამოთვლის, რომ ესენიერ ჭეშმარიტი მართმადებლებიო, ჭიღლაძე ჩამოთვლის და ესენი კიდევ სერაფიმ როუზი და მამა რაფაელს ეყრდნობიან ძმანო და დანო და წარმოაჩენს უსინდისო თან იძახის, რომ თითქოს საქართველოს ეკლესიაშიო არქიმანდრიტი რაფაელ კარელინიო არისო მეთაურიო ამ ბნელით მოცული ღვთლებისო. ალბათ ჩვენზე იძახის და ჭეშმარიტი მართმადებლებიო ღვთლებზე იძახის ძმანო და დანო და ამიტომ და 1000 სულებს ლაპარაკობს და ადგებს უთქია და ეხა კარელინი ამბობს ესენი არიან რუსეთის აგენტიო პატრიარქი და კარელინი ძმანო და როგორი აგენტები არიან ჩვენი პატრიარქი და სინოდი გამოვლინდა რუსეთის ანალოგიარი რუსეთისო რასაც ის მიიღებს რუსეთის სინოდი იმას იღებენ ჩვენებიცო და ნახეთ ალბათ ბაბზიმის მიღების დროს რა მიიღო ესენი რუსეთის სინოდმა და რა მიიღო ჩვენმა პატრიარქმა და ჩვენმა სინოდამ. ესე ერთი. მეორეც ერთი საინტერესო მომენტია ძალიან. შმემას და პარიზულ სკოლას აქებს ეს დეკანოზი ჭიღლაძე ილია ძმანო და დანო და წარმოიდგინეთ რომ პატრიარქი რუსეთის ხელმძღვანელო ზუსტად ამ მამები და მის ქადაგებებს შმემანი და ესენი არიან მოხსენილი. ამ პირიქით ხდება. გამიგეთ ძმანო და დანო. პირიქითა თვითონ შმემანის დიდი სულიერ შვილი იყო პატრიარქი დღევანდელი რუსეთის მე ხა უბრალოდ ანტიკვაში არა ვარ მე ვამბობ იმას რაც არ უდიდეს მისი სულიერი мама იყო შმემანის სულიერი მემკვიდრე და დამავიწყდა გვარი რომელიც მიტროპოლიტი რომელიც წავიდა რომში რომის პაპთან ერთად ილოცა და ლოტარო თუ
დამავწე. Ну, ამას არა, მშველობა ინოცა და იქ გარდაიცვალა ამ ეგუმენურ ამ საცოდაო აზროვნებაში ძმანო და დანო, ხელზე რო ეთქვია რომის პაპს იმ დროს. ეს იყო სულიერი მამა რუსეთის პატრიარქის, მე პატრიარქზე, რუსეთის პატრიარქზე კი არ გამკითხა, უბრალოდ ვამბობ, ესე იყო, ეს ხალხი ესე წარმოაჩენდა თავსა. თითქოს დეკანოსი ჭიღლაძე იგი ამბობს, რომ თითქოს არადა სულიერ შვილებს, სულიერ შვილებად გამოდიან რუსეთის პატრიარქის ტიტული, იმიტომ რომ ტიტო პატრიარქი რუსეთის არის ძალიან ესეთი განმაახლებელი და არის ესე იგი ლიბერალი სასულიერო პირი ძმანო და დანო. ანუ შეტრიალებულად არ იცის, რომ ბევრს არ აქვს, თქვა მასიურად ხალხს არ აქვს ეს თანამედროვე განათლება, რა ხდება იქით, აქეთ, რა არის ლიბერალური ღვთის მეტყველება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამით სარგებლობენ და რა ლაპარაკობენ ისეთ რამს, რომ და ხალხიც იჯერებს. ხოლო რაც შეეხება მამა რაფაელს და თან წარმოაჩენენ თითქოს მამა რაფაელი მტერი იყოს პატრიარქის და საქართველოს ეკლესიის, რაფის მარტო გავისაროთ, რომ უწმინდესმა და უმეტარესმა არქიმანდრიტი რაფაელი დააჯილდოვა საქართველოს ეკლესიის უმაღლესი ორდენით ძმანო და წარმოიდგინა. ესე იგი სულ ცრუობს, სულ სისულელეებს ლაპარაკობს. და ყველაზე მთავარი, შმემას ძმანო და დანო, ზიზღი ჰქონდა ასკეტიზმისა, მართლმადიდებლობის, ამ ბერობისა, ზიზღი. ის პირდაპირ ამბობდა დღეულებში უწერია, რომ ბევრი დას მართლმადიდებლობის მონაზრის ცხოვრებას. ეზიზღებოდა მას უბრალო მრევლი და ამბობდა, რომ ეს მრევლი, ანუ მრევლს დასწინოდა მართლმადიდებლობის მრევლს, რომ ეს მრევლი არის ფანატიკოსები და რაღაც ამ მართლმადიდებლური წესების მონებიო და გაკერბებული აქვს მართლმადიდებლური წესები და ასე შემდეგ. მე რატო ამბობ ამ ყველაფერს? რომ იცოდეთ, ჭიღლაძის წერილი, ეს არის საფსოდავი წერილი ლიბერალი სასულიერო პირების, ესე იგი რაღაც უსუსური აზრი. მაგრამ ეხა მე მინდა ერთი რამ ვთქვა, როგორც ჭიღლაძეს და ყველას ჩვენ უშურებთ ბედნიერებას და ჯანმრთელობას და მოქცევას უპირველეს ყოვლისა. მაგრამ მე ეს ყველაფერი იმიტომ ახსენებ ძმანო და დანო, რომ ჩვენ კარგად ვიცოდეთ, რომ ლიბერალური ქადაგებები სასულიერო პირების ჩვენთანაც და სხვასთანაც, თან ესენი ყველა რუსები არიან, ჩვენ გვეუბნებ, ჩვენზე ლაპარაკობს, რუსოფილები არიან, ეს შმემანი ალექსანდრე ჩანლო, ეს ეს ყველა რუსები არიან, ვისაც ჩამოყოს, გამიქე, საზაცილო ესა. და ხო, და ერთი რამ გამორჩა, რატო ვითარ სერაფიმ როუსის იხსენებს, რომ ეს არის საზოგადოებრივი ეკლესიის წარმოდგენა და ამიტომ არის ის სქიზმაში, თვითონ შმემანი იგივე ეკლესიაში, ამერიკულ საზოგადოების ეკლესიის თავად სასწავლებელში, ვლადიმერის, წმინდა ვლადიმერის სახელობის ნიუ-იორკის სემინარიის დეკანი იყო ძმანო და დანო, თვითონ შმემანი. გამიგე, ესე იგი, თუ სერაფიმ როუსი იყო სქიზმატი, შმემანი სქიზმატი. გამიგე, აი ესე უბრებს ყველაფერს ფარავს და ერთ საშინელ წერილს, არაფერი განსხვავება არ არის ჭიღლაძის და იმათი, ესე იგი ლიბერალი სასულიერო პირების იდეებსა და ანტიქრისტიანულ იდეებს შორის. ანუ და არანაირი განსხვავება არ არის. მაგალითად, იგივე პარიზული სკოლა, ნიკოლოზ ბერბიაევი, რომელზეც გიშდებოდნენ ძმანო და დანო, ზუსტად ეს შმემანი და ისინი, ამბობს ანტიქრისტიანულ სწავლებას ძმანო და დანო, ამბობს, რომ სული წმინდის აღორძინება უნდა მოხდეს ბოლოს ქვეყნის აღსასრულის წინ. გამიგე? და ეს ისეთ საშინელი ქადაგებაა ძმანო და დანო, და ეს ისეთ საშინელი აზრია, რომ მოამზადებს ქრისტიანებს ანტიქრისტეს თაყვანის საცემად ძმანო და დანო. ასე რომ მე მიმართავ ჩემ მგზავრულ ძმებს ლიბერალ სასულიერო პირებს, ვარ მათზე უფროსი, მა განოცდილება და მათ სამის უფლებაც ყველანაირად მაგის უფლება, რადგან ვარ მღვდელი, მართლმადიდებელი, რომ და მიმართავ მათ მრევლს და ყველას მრევლს, რა თქმა უნდა, და ჩვენ მრევლს, რომ ლიბერალ სასულიერო პირთა ქადაგება დღეს
რომლებიც ამბობენ, რომ შემსვლელ უზიარების წესი ხვა კიდევ რა ფასიტუიან და ანტიქრისტე რომ მოვა, ძალიან ლამაზად ჩახდებიან ანტიქრისტეს ნავში ძმანო და დამა. თავისი აზროვნები, თავისი ამ ანტი მართმადიდებლური აზროვნები ძმანო და დამა, ამიტომ ძალიან უნდა გაფრთხილდე და გოსმოებდე. მე ახლა ვაკვირდები და ზოგიერთი ლიბერალი, ლიბერალს მოუხდა ეს ჭირი, რომელიც დაეშვა ყველაზე ძმანო და დანო და უკვე სხვანაირად ამბობენ და სხვანაირად ფიქრობენ. ეს ძალიან კარგია. და ყველამ უნდა გამოასწორო, ხო რომ ამ ლიბერალ სამუდეროების მრევლმა უნდა დროზე მოეგოს გოს, თუ რა ხდება და დაეხმაროს მართმადებელ მამებს და არა შმემას და ამათ და ვიღაც იმათ, ვინც პრაქტიკულად ანტიმართმადებლები იყვნენ, გარემოდან შეიძლებოდა რაღაც საკითხებზე ძალიან კარგად წერდნენ მართვაზე, ლოცვაზე და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან კარგად წერდნენ პროტესტანტებიც და კათოლიკებიც ზოგადად, ან მართვებზე, ან ლოცვაზე, ან და ასე შემდეგ, ძალიან კარგად წერდნენ, მაგრამ ეს სხვა, ეს გარემოდან თავარია შინაგან. ასე რომ ძმანო დანო ძალიან უნდა გაფრთხილდე. აი მაგალითად თეოდორ დობჟანსკი იყო ესეთი მსოფლიოში ცნობილი ათეისტი, მეცნიერი, ბიოლოგი და მას ადიდებდნენ ეს შმემანი და ესენი აწარმოიდგინე და წარმოიდგინეთ, რომ ამ კაცს მიანიჭეს ღვთისმეტყველების დოქტორის წოდებაც კი და თეოდორ დობჟანსკის ძმანო და დანო და ტაიერს იყო ესეთი საშინელი მოაზრონე ადამიანი, დიდი გენიოსი რა თქმა უნდა და ის, მაგრამ საშინლად მოაზრონე და ანტიქრისტეს პირდაპირ ამბობდა, რომ მოდის დრო და მოვალ ახალი სწავლება სულიწმიდისო და მას დაემორჩილეთო. ესე იგი პრაქტიკულად ანტიქრისტეს დაემორჩილეთო. და აი ამ ტაიერს ისე აქებდა ჟურნალი, პარიზული ჟურნალი, აი შმემანისა და ამათი ჟურნალი ძმანო და დანო და ახალგაზრდული ახალგაზრდები იყვნენ ამ იმაში რედაქციაში ამ ჟურნალის ძმანო და დანო მარსნე ეწოდებოდა და ნახეთ თან როგორი სახელი ეწოდებოდა მართმადებო რუს სტუდენტთა მოძრაობის მარსნეო რუს სტუდენტთა მოძრაობის მარსნეო და ამაზე არის დაყრდნობი ლეგენდა ჩვენ გვეუბნებიან რუსების ხალხო ნახეთ რა ეწერა ამ ჟურნალში ტეიერმა გადალახა ფრთის სოფლის სადმი უარყოფითი დამოკიდებულება შმემანის დამატი ჟურნალი, რომელიც ესოდე ღრმადა ფეს გადგმული ქრისტიანებს შორის, გესმით ძმანო და დაქცინია პირდაპირ და აი ეს ჭიღლაძე ეყრდნობა ამ და ასე იოანე მეინდორფს და ვინცა ამავს ჩამოთვლილი ძმანო და დანო მამა იოანე მეინდორფი კიდე ადიდებდა ამ ტეირერს და ასე რომ ესენი მოამზადებენ ანტიქრისტესთვის ხალხს ძმანო და დანო და ამიტომ ძალიან საშიშია, ძალიან საშიშია ლიბერალური აზროვნება ეკლესიაში. ეხლა ისევ დავუბრუნდეთ ჩვენს საკითხს და ამით დავასრულოთ. ზოგი გვეუბნება, როგორ დამთავრდა ყველაფერი? ჩვენ რა ვიცით? მე რა ვიცი? მე რა ვიცი? ეს ყველაფერი დამოკიდებულია შევინანებ თუ არ, თუ არ შევინანებ ძმანო და ხო იცით, რომ ეს ამბები დაწყებულია ანტიქრისტიანული ძალები, რომლებიც გახსოვთ თქვენ სერაფიმ როუზმა თქვა 70-იან წლებში მეოცე საუკუნის, ეხლა ძლიერ გვიანი ვიდრე თქვენ გონიათო და ზოგიერთი იცინო და ჰქონდა მე ჯერ კიდევ 3-4 წლის უკან ესეთი საუბარი იყო სადღაც ვიყავი და იქ მითხრეს აიო რა მამაო სერაფიმ როუზმაო ძალიან გვიანაო თქვაო როდის 70-იან წლებში იმის მე რა ახლა არაფერი ისეთი არ მომხდარა და კარგად ვართო და კარგად მიდისხოვებაო და ასე შემდეგ. აი სად გამართდა და წინასწარმეტყველი აღმოჩნდა სერაფიმ როუზი ძმანო და დანო. ერთ დღეს გუში რომ ემზადებოდით ახალი წლებისთვის, ხო? რაღაც ესე იყო. გუში ვიყავ წაფხიარულად, ემზადებოდი რაღაცა გეგმები მქონდა, ზუსტად ერთ ორ სამ დღეში მოხდა ისე რომ აი ამ სიტუაციაში აღმოჩნდა. აი, გაგვახსენდა სერაფიმ როუზის სიტყვები, ეხლა უკვე ძლიერ მიან ვიდრე ჩვენ გგონია ძმანო და დანო. და აი აღმოჩნდა, აღმოჩნდა რომ არც მოვეგონით რომ მართლაც ანტიქრისტიანების ხელში ყოფილა ძალიან ბევრი რამ.
ძალიან ბევრი. ისე რომ პირდაპირ მთელ მსოფლიო გაერთიანეს. ხო? თან ძალიან ჭკვიანურად მოქმედებენ ზვანო და დანო. ისე აკეთებენ რომ რა გინდა მოთქვა, ხო? როგორ შენ წინააღმდეგი ხარ, არ გეწოდება კაცობრიობა და ასე შემდეგ და თვითონ გააკეთეს ეს ყველაფერი მეხმარ მოსავს. 100% განა ისე რომ აი 50% შეიძლება 100% წამს კი აღებია ჩემი ძმენი, ჩემი დაგები, ჩემი გადასახედიდან, რომ ეს ყველაფერი ეს სასიღრმოა. ეს ვირუსი გააკეთეს მათ. და ის ხალხი წვენოდეთ იმათ, ვინც მართლმადიდებლებს ადანაშაულებს და თქვენ ხართ გენოციდის მომწყობი და რაღაც ისე კონსით აზიარებ და გადაცემთ ამ ვირუსს და სინამდვილეში ძალიან კარგად ვერ ხედავენ ეს ვირუსი ვინ შემოარდო და რატო არიღებენ ხმას, რატო არიღებენ ანტიქრისტიანების წინააღმდეგ ხმას მანუ დადანო, ვინც ასე დღეში ჩააყენა მთელი კაცობრიობა. ხოლო ზოგი მეუნება, მამა არ მინდა რა, მეც არ მინდა, რა თქმა უნდა, არ მინდა ეს ბოლო დრო, მეც მინდა რომ ამდენი შვილი მყავს, ამდენი შვილიშვილი მყავს, ანუ და დანო, ყველაზე მეტად მეგონი მე მინდა იყოს მშვიდობა და მე მინდა იყოს და ამიტომაც ვამბობ, რომ ვიყოთ სინანულში, მე მინდა ყველაფერი ეს კარგი, ამ ქვეყნიურ ჯე, რაც დასაშვებია ღვთისაგან, ანუ და დანო, ჩვენების პარტიაში, მე რა მინდა, მაგრამ თუ ესე არ იქნა და თუ გაგზერდა, ამიტომ ჩვენ უნდა გავარჩინოთ. მე ვამხილებ ჩემ შვილებს. უანდერძებ თუ ეს ის დრო არ იქნა, მე შვილიშვილები გავარჩინო. ჩვენ ისეთ ფაზაში ვარ, შესული შეიძლება კიდევ ვიმეორებ კორონას ვირუსი მოგვენათოს. ამიტომ უნდა გავცდიერდეთ და თითოეულმა ჩვენთანმა უნდა იფიქროს იმაზე, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ქრისტიანობა. იმიტომ რომ ანტიქრისტეს პერიოდში ზვანო და დანო ჩვენ მოგვთვლენ თაყვანისცემას, მის თაყვანისცემას პირდაპირ. ნუ ეს ასე იქნება, გაერთიანდება სოფლიო ერთ სახელმწიფო, მოითხოვენ რომ რაც გინდა დააფით, ნუ თაყვანისცემა ქვია, ამას მოითხოვენ უნდა აღვიარონ ჩვენ ის, ესე იგი კაცობრიობის ხსნელა. და ვინც ამას აღიზამს და აუცილებლად თუ მოესალმეთ ამ დროს ჩვენ არ უნდა ვქნათეს. იმიტომ რომ ზოგიერთი იფიქრებს რომ ბედნიერება და გამოსავალი ისე მოაწყობენ. ხო ხედავ როგორ აწყობენ ყველაფერს? ისე ამაზე ვარესად მოაწყობენ, ისე რომ თაყვანისცემ და ერთადერთი ვინც თაყვანს არჩევს ანტიქრისტეს რომ იწოდო, ესენი იქნებიან ჭეშმარიტი მართლმადიდებლები. ლიბერალი მართლმადიდებლები კი არა. ისინი ყველა თაყვანს კათოლიკები თაყვანს, პროტესტანტები თაყვანს, პროტესტანტი დიდი ქადაგებლები ეხლა უკვე ლაპარაკობენ რომ მოდის დრო რომ ქრისტიანობის აღორძინებისო, გესმით? ანუ ანტიქრისტე რომ მოვა, ის რომ დაიწყებს ქრისტეს მიბაცავს, რომ სულიერების აღორძინება იწყება ვითომ და ეს პროტესტანტები გადახდებიან ლამაზად, გადახდომაც არ უნდა გადავლენ ლამაზად ნავში ძმანო და დათო. ერთადერთი ვინც არ იქნება უმეცარი, ეს იქნება მართლმადიდებლები, ჭეშმარიტი მართლმადიდებლები ძმანო და დანო და კაცობრიობას რომ მოეჩვენება რომ ანტიქრისტეს ბეჭედს მიიღებენ შუბსა და მარჯვენა ხელში და იქნებიან ამით უსრულმოყოფილები და ბედნიერები, მე ამას ხშირად ვამბობ რომ მართლა შეიძლება მოგვიწიოს ჩვენ ეს დრო. უკვე ისე კი არა, რაღაცა ისე რბილად რომ ლაპარაკობთ, უკვე ლაპარაკობთ სერიოზულად, რომ თუ ჩვენ ღმერთმა დაგვიფაროს და ღმერთმა დაიფაროს ყველა ანტიქრისტეს მართლმადიდებელი რო ანტიქრისტეს თაყვანს, ვინც ანტიქრისტეს თაყვანს ცემს, იგი გარემოდან ეგონებათ რომ უკვე ბედნიერები არიან, ეკნებათ ყველაფრის უფლება, ეკნებათ ფულიც, ოღონდ ისეთი ფული, რომელიც უკვე ჩიქში იქნება ჩადებული და არა ესეთი, იმიტომ ყვირიან ეხა რომ ფული გამოუყოთ, გადადება იცისო, იმისო, რა ქვია, ვირუსისო, ძმანო და დანო და მერე იქნება ის რომ თაყვანს ცემენ და ამით როგორც კი თაყვანსცემენ მიიღებენ ამ ბეჭედს, უთურები ხდებიან. ანუ შეიძლება იმ წამსვე ვერ მიხვდნენ, მაგრამ სულ მალე მიხვდებიან. ოღონდ უბედურება ისა რომ მე რაღაც შეიძლება სინანო ისე მდგომარეობაში იქნება. ვეღარ შეიძლება და იქნებიან მარადებლად დაღუპული. ამიტომ ვინც არ სცემს თაყვანს ანტიქრისტეს, იმას ფულს კი არა, არაფერს აღარ მიცემენ. დიდი ალბათობით დახვრიტავენ, მოკლავენ. ან დაიჭერენ ციხეში. ეს ვის უნდა, ხო? მაგრამ ძაანცნელის, მაგრამ ვინც ამას იზამს, ღვთის ისეთი მადლი მოამობენ მამები, რომ იქნებიან ბედნიერები ძმანო და დანო.
და მერე მიახცევენ მარადიულ მეტახცხოვრებას. ამიტომ უნდა გავძლიერდეთ და ვიყოთ, რაჩი წმენაში ძლიერად ზმანო და დამ. და კიდე ერთი რამ, მეტაო ჩვენ არ მოვეცოთ ანტიქრისტ, რა თქმა უნდა, ხა გვინდა და არავის ამბობ, მაგრამ ერთი რამ მოვეცოთ. ვინც ანტიქრისტეს დროს თაყვანს აქცევს ანტიქრისტებს და თაყვანს ჭეშმარიტ მესიას იესო ქრისტეს, მაშინ ისინი მამების წინასწარ მეტყველები იქნებიან ზმანო და დამ. ღვთის სასუფეველში მეორე მოსვლის შემდეგ მოციქულების დიდი მღვდელმთავრების ნიკოლოზის, ბასილიდის, გრიგორთე, ივანე უკროპირის, სპირიდონ ტრიმიფუნტელის და ამ დიდი მამების და წინასწარ მეტყველების გვერდი ზმანო და გვერდი გესმი, იმად დაბლაკი არა, იმად გვერდი და აი ამ წმინდანებთან ერთად და ყველა წმინდანებზე უფრო მაღლა. ასე რომ კი ვამბობთ, რომ არ გვინდა ანტიქრისტეს დრო, მაგრამ ხანდახან ჭეშმარიტ ქრისტიანს როგორ შეიძლება ეს არ შემოეპაროს, რომ უფალო მოდი შენ, მოდი შენ უფალო, ანუ იესო ქრისტე მეორედ მოსვლის ეს სიხარული ყოველთვის უნდა გააჩნდეს ქრისტიანს. მოდი და ჩვენ რას ვიზამთ, არ არის ვინ რას იზამს, მაგრამ მეფმართას რომ ჩვენ გავაძლიეროთ სვენაში და თუ ეს დრო მოვიდა, მაშინ ანტიქრისტეს ბეჭედი არ მივიღოთ და ამით მოწამეობრივი ვირგვინი დავიდგა და ვიღოთ იმ წმინდანებთან გვერდით, ვის პარაკლისებსაც ლოცულობდით ზმანო და დამ, ვის სახარებასაც ვკითხულობდით, წარმოიდგინე როგორ აქ ვამაღლებს ღმერთი, რომ იმათ გვერდით ვიქნებით. სათა სასუფეველში ეს სასწაული, როგორ შეიძლება ეს მადლი არ გინდოდეს ზმანო და დამ, როგორ შეიძლება შენ ჩვენ ბავშვებს არ ვასწავლოთ, რომ ბავშვებო, კარგი, დავალებო, თქვა მეორედ მოსვლა გადაიცემა, ხო? ჩვენი სინანულით კი ბატონო, თქვა. ჯერ არ მოვანდიქრეს და მეორედ მოსვლა გადაიცემა, მაგრამ ჩვენ თუ ბავშვებს და ჩვენ თავს არ ვასწავლოთ, რომ მუდმივად უნდა ვიყოთ ამ რეჟიმში, რომ ვებრძოლოთ ჩვენ ნებებს, ვიყოთ მართლმადიდებლები ზმანო და დანო, არცე თაყვანდორ თაყვანისება შეიძლება ეხლაც ეშმაკის. რა უნდა დაიმოდო ანტიქრისტეს, ხო? თუ თამასება ეშმაკის თამასება ისა, როცა ბუშო. ეშმაკის და არა ხარსინანოში გაცნია ისეთი დროა, შეიძლება ადამიანს მოვიდეს ეს პროფეტი, მაგრამ არ შეინამოს, გააგრძელოს და ასე შემდეგ ეს თამასება ეშმა. ამიტომ თუ ჩვენ შვილებს ის არ ვასწავლოთ, მარადიული არ ვასწავლოთ ზმანო და დანო, ისე ესე გავაგრძელებთ, თავზე უსვით ხელი კარიერას, რომ ესე იგი მიდი ისწავლე და იქ ის დაამთავრე უცხოეთში და ეს გააკეთე და ყველაფერს ვასწავლოთ მართლმადიდებლობის გარდა, მაშინ ზმანო და დანო ჯობია მართა ყველაფერი მოვიდეს და ვაჟკაცურად შევხვდეთ ყველაფერს და ვიყოთ ქრისტიანები, ვიდრე გააგრძელდეს და დავიღოთ ზმანო და დანო ჩვენ თავი სულიერად და ჩვენმა შვილებმა. ამიტომ გავძლიერდეთ და შვილებმა უნდა იცოდეთ და შვილიშვილებსაც ესე ასწავლოთ, რომ დედას და მამას კი არ უყვარს შვილები ყველაზე მეტად და ჩვენც უნდა ვიცოდეთ, უნდა გვიყვარდეთ რა თქმა უნდა შვილებმა, შვილებს კი არ უყვარო ჩვენ ისე როგორც ღმერთს. ჩვენზე მეტად ჩვენი შვილები უყვარს ღმერთს, ეს უნდა იცოდეს შვილები და შვილებმა უნდა იცოდეთ, რომ მათი სიყვარული მშობლისადმი არაფერი არ, აბსოლუტურად არაფერი, სიყვარულთან შედარებით როგორც ღმერთს უყვარს ჩვენი შვილები ზმანო და დანო. გავძლიერდით, ხოლო თუ მაინდამაინც კითხვა, თუ გაგრძელდა ისე ცხოვრება, თუ იეოვენ წინასწარმეტყველის სიტყვების სამეფ კვლავ აგვინასხაურებს ღმერთი ამ დაკარგულ წლებს, კვლავ დავთესავთ ვენახებს, კვლავ მოუმკით პურს, კვლავ კაისუფრებს გავშლით, კვლავ შევჭამთ, კვლავ დავლებთ, თუ ასე იქნება სინარულის შემთხვევაში, ღმერთმა ქნას რას ვაპირებთ მაშინ, თუ მეკითხებიან, აი თუ გაგრძელდა ისევ ესეთი ცხოვრება, მაშინ მე აგერ ბარათაშვილის ლექს შევიშველიებ, მოვიშველიებ, მაშინ, მაგრამ რადგანაც კაცნი გვქვია შვილი სოფლისა, უნდა კიდეც ამივდიოთ მას, ვესმა მშობლისა, არც კაცი ვარგა, რომ ცოცხალ მდასა ემსგავსოს, იყოს სოფელში და სოფლისთვის არაისურვოს. კვლავ გავაგრძელებთ, კვლავ გავაგრძელებთ ცნებების ფარგლებში სწავლას, განათლებას, შრომას, თავის დროზე ქეიფს ცნებების ფარგლებში, კარგი გაგებით,
პურის ჭამას და ასე შემდეგ, რაც ქართული ტრადიციებია, ოღონდ გავაგრძელოთ ისე, რომ როგორც მასწავლებელი გვეუბნება, რომ უპირველეს ყოვლისა ეციებდეთ სასუფეველსა ღვთისას. აი ეს უნდა იყოს უპირველე და სამართალსა მისცა. აი მართალი, მართალ მართმადიდებლის საქმე. ნახეთ რა გვეუბნება, უპირველეს ყოვლისა ეციებდეთ სასუფეველსა და სამართალსა, იმიტომ დაამატა ეს მასწავლებელმა, რომ ყველა ეძებს სასუფეველს, ხო, ლიბერალები ყველა უნდა, ყველა ცხოვრება უნდა, მაგრამ სამართალს ღვთისასა. ანუ ლიბერალური ცრუ სიცრუით კი არა, არამედ მართლად, რაც არის მართლმადებული აღსარებული. აი ესე ვეძიებდეთ სასუფეველსა, ცათასა ძმანო და დანო. რა ვიცი, აი შევეხმიანეთ, ესეთი ამბები ხდება ძმანო და დანო. იცოდეთ, კიდევ გეუბნებით, ვიცოდეთ, რომ ნუ შევშინდებით, იმიტომ რომ თვითონ ქრისტე გვეუბნებია, რომ ასეთი დრო რომ მოახლოვდება, არ შეშფოთდეთ, ნუ შეძრწუნდება გული თქვენი, იმიტომ რომ მართალს რო შესაძრწუნებელია, ღვთის გარეშე მართალს შესაძრწუნებელია. გწამდეთ ჩემი და გწამდეთ ღვთისა მიმართ, ნუ გეშინია მცირესა, მაგ სამწუხაროა. გვეუბნება უფალი და აუცილებლად დაგუფაროს და ვიცოდეთ ერთი ოქროს კანონი სულიერი ცხოვრების. რაც უფრო მეტი იქნება ტანჯვა, თქვათ ანტიქრისტეს, ვიცით რომ იქნება ყველაზე მეტი. ხო? მით, მაგრამ არ შევშინდეთ ამით, იმიტომ რომ ამას რო გავიგებთ და გვეშინია ის მეორე წმობისმენო, მით უფრო მეტად იქნება ღვთის შეცემა. დაგმოცოთ და გაგახაროთ. შეგვიძლია თქვენ ხედავთ იქ მაღაზიებთან როგორ დგას ხალხი მიტყუპებულია, არის ამ დისტანციას, ხო, იქ ბანკებში ფული ფულს ფულთან დაკავშირებული სტროს და ასე შემდეგ, საერთოდ არაფერს არ ჩანს დისტანცია. ერთადერთი ვინც იცავს დისტანციას, რასაც ხედავთ ჩვენ, ეს არის ეკლესიაში ძმანო და დანო ხალხი, გარეთ და შიგნით. ეს ხდება და ასე რომ არ შევარცხინოთ, ესე იგი ჩვენ ვართ მაგალითები უნდა ვიყოთ და ესე დისტანციურად ყველაფერი. რა შეიძლება ამ დგომა დღეს როგორ ჩატარდება, მე ესე ვფიქრობ, რომ მოახლოვდება იქ. ეხლა მე მგონი რომ არ ამბობენ ეხლა არ უნდათ და რომ მოახლოვდება, ალბათ გამოცხადდება, რომ ეს ერთი ღამე იქნება დაშვებული. ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ნახოთ რა იქნება და ზოგას კიდე მოვიდა.